ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად დაპირებისამებრ გიბრუნდებით რადიო იმედის საღამოს პირდაპირ ეთერში და საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე როგორც უკვე გითხარით ჩვენ ექსპერტთან ერთად შევაფასებთ არჩევნების პირველ ტურს ბატონი ზაალ ანჯაფარიძე იმყოფება რადიო იმედის სტუდიაში საღამოშვიდობისა მადლობა მობრძანებისთვის მოგესალმებით მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოკლედ რაც არ უნდა ვთქვათ გარკვეულწილად ჩვენ გვაქვს პროგრესი საპრეზიდენტო არჩევნები პირველ ტურში არ დასრულდა მართველი პარტია არჩევნების მოახლოებასთან ერთად სულ უფრო ხშირად საუბრობდა იმას, რომ შიდა კვლევების მიხედვით პირველივე ტურში 50%-ზე მეტ იღებს სალომე ზურაბიშვილი და გამარჯვებულია და მიუხედავად ესეთი ფსიქოლოგიური შემზადებისა თუ ინფორმაციისა, რომელიც მათ შიდა კვლევების საფუძველზე ჰქონდათ, არ გამართლდა რეალობაში და მივიღეთ ის, რომ მეორე ტურს მივუახლოვდით. ამ ხრივ გარკვეული მართლ პროგრესი გვაქვს. თქვენ როგორ შეაფასებთ მოკლედ საპრეზიდენტო არჩევნებს, რომელიც კონსტიტუციაში გაწერილი ქმედებების და პუნქტების თანახმად ბოლო არის, რომელიც ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებია, როდესაც მოსახლეობა აირჩევს პრეზიდენტს. დიახ, თქვენ მართალი ბრძანეთ, მე თქვენი ბოლო ფრაზიდან დავიწყებ, დიახ, ეს მართლაც ბოლო არჩევნებია, როდესაც პრეზიდენტი ირჩევს საქართველოს მთელი მოსახლეობა და სწორედ ამით არის გამოწვეული ის დაძაბული ბრძოლა პრეზიდენტის სავაძლისათვის და ამაში არის ერთგვარი ხიბლით თუ შეიძლება იქნება საქართველოს უკანასკნელი პრეზიდენტი ხალხის მიერ იმიტომ რომ სახალხო არჩეულ პრეზიდენტს აქვს ძალიან მაღალი ლეგიტიმაცია ფაქტობრივად არის ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის არჩევითი ფიგურა და მიუხედავად იმისა რომ ახალი კონსტიტუციით მას აქვს საკმაოდ შეკვეცილი ფუნქციები და ფაქტობრივად არის ნომინალური ფიგურა, მაგრამ მას მაინც აქვს დარჩენილი ის ბერკეტები და ის ფუნქციები, რომელიც თუ თქვა პრეზიდენტის თანამდებობაზე მოვიდა საკმაოდ აქტიური, ქარიზმატული და საზოგადოებაში პოპულარული და მაღალი დობით მოსარგებლე პიროვნება, მას შეუძლია საკმაოდ ეფექტურად გამოიყენოს საკუთარი და იმ პოლიტიკური ძალის თქვათ დღის წინ წასაწევად, რომელსაც ის წარმოადგენს და სწორედ ამიტომ არის გაჩაღებული ასეთი ბრძოლა, როგორც გითხარით, საპრეზიდენტო და სავაძლისთვის და ოპოზიციასაც სწორედ ამიტომ სურდა და სურს რომ დაეუფლოს ამ თანამდებობას და როგორც ჩანს ის მეორე ტურის დანიშვნით შეიძლება ითქვას ერთი ნაბიჯით მიუახლოვდა ამ მიზანს. იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან რომ რა დამოკიდებულებაც იყო ჩვენ საზოგადოებაში და არის კიდევაც ნაციონალური მოძრაობის მიმართ მათ კანდიდატს თავდაპირველად იყო ასეთი მოლოდინები რომ არ ექნებოდა მანდამაინც მაღალი შანსები, მაგრამ იმ სტრატეგიულმა და ტაქტიკურმა შეცდომებმა რაც იქნა დაშვებული მართველი პარტიის მიერ უშუალოდ წინასარჩევნო კამპანიის დროს, ასევე მანამდეც სანამ არჩევნები გამოცხადდებოდა, ანუ ვინც თვალყურს ადევნებდა ამ პროცესებს, საზოგადოებრივ პოლიტიკურ პროცესებს ქვეყანაში, ალბათ მივიდოდა იმ დასკვნამდე, რომ ეს საპრეზიდენტო არჩევნები არ იქნებოდა იული გასეირნება მართველი პარტიისათვის და ამას ყველაფერს თქვა თავისი გვირგვინით დაადგა იმან რომ თავარი სტრატეგიული შეცდომა რაც დაუშვა მართლმა პარტიამ ეს იყო რომ მან არ წარმოადგინა კანდიდატი თავის რიგებიდან და ხარ დაუჭირა ისეთ კანდიდატს რომელიც ვითომ იყო დამოუკიდებელი სამდვილეში საზოგადოება მას დამოუკიდებლად არ აღიქვამდა ეს განსაკუთრებით გამოჩნდა ბოლო პერიოდში როდესაც მთელი პარტიული რესურსი ჩაერთო მის თქვა პოპულარიზაციაში მაგრამ როგორც ჩანს ამან არ იმუშავა, იმიტომ რომ თავად კანდიდატმაც ასე ვთქვათ ვერ გაამართლა თუ შეიძლება ასე ითქვას, ნუ ხა აღარ დავიწყებ იმის მოყოლას თუ რამ გამოიწვიეს მის ცნობილი აქვენ განცხადებები, ის გარკვეული ქმედებები, რომელიც ნამდვილად აჯდებოდა თქვა ჩვენ ქართულ მეინსტრიმში. ერთ სიტყვით ყველა ამ კომპონენტების ერთობლიობამ განაპირობა ის შედეგი, რაც დადგა. შესაბამისად ჩვენ ახლა უნდა ვიყუროთ წინ და ველოდოთ თუ რა იქნება
მეორე ტურში და ვინ მოახერხებს ბაგირის თავის მხარეს გადაცემას თუ შეიძლება ასე ითქვას. მეორე ტურზე ჩვენ კიდევ აუცილებლად განვაგრძობთ საუბარს, გვაქვს სამისი დრო. მინდა ყურადღება გავამახვილოთ მართველი პარტიის დღევანდელ შეფასებებზე, მაგალითად საქართველოს მართველი პარტიის გენერალურმა მდივანმა კახაკალაძემ შემდეგი რამ განაცხადა, რომ გზავნილი მიღებული, ანუ მოსახლეობამ შედეგებით აჩვენა, რომ ქვეყანაში ბევრი რამ არის შესაძლებელი და ასე შემდეგ. ანუ მათი ნარატივი არის ის, რომ ჩვენ მოსახლეობამ ამით გავაგებინა, რომ არის პრობლემები და ეს პრობლემები უნდა გამოვასწოროთ. და ხო ის აუცილებლად ამ პრობლემების შესახებ ძალიან ხშირად და ბევრს საუბრობდნენ და თუნდაც ის აქციათა სიმრავლე, ის გამოხმაურებები მოსახლეობისა, რომელიც საკმაოდ გზნებარეთ და ხმამაღლა კეთდებოდა ხოლმე პერიოდულად, როგორ ეს არ იყო, ასე ვთქვათ, მესიჯი და ნიშანი იმისა, რომ გარკვეული ტიპის სოციალური პრობლემებია და აი ეს ურთიერთობა მოსახლეობასა და პარტიას შორის ცოტა დისტანცირებული ხდება და ეს დროზე უნდა გამოსწორდეს და სწორ რელსებში დადგეს. მაინც და მაინც ასეთი შედეგი უნდა მომხდარიყო. ესე იგი რა გამოდის, რომ პირველივე ტურში რომ გაემარჯვა მაგალითად სალომე ზურაბიშვილს, თავრობა იტყოდა, რომ ქვეყანაში ყველაფერი გადასარევად არის, წესრიგშია, აბსოლუტურად პრობლემა არ გვაქვს და გავაგრძელოთ ცხოვრება. აი მხოლოდ ახლა გაკეთებულ აი ესეთი ტიპის განცხადებას მართველი პარტიის მხრიდან როგორ აფასებთ? ხა სტანდარტული პასუხი რო გაგცეთ ამაზე, ვიტყოდი რომ ჯობს გვიან ვიდრე არასოდეს, მაგრამ მე შემარდა გითხრათ, პირველად ნახე ასეთი თვითკრიტიკული ქართული ოცნების ეთქვათ ლიდერობა. ანუ კახიკალაძე, სხვა ლიდერები საკმაოდ თვითკრიტიკული ერთგვარი თვითგვემის მაგვარი განცხადებებიც კი გაკეთეს, მაგრამ ეს შეიძლება კი კარგია, მაგრამ რამდენად გარდაიქმნება ეს საქმეებში, აი ეს არის მთავარი, თორემ ახლა განცხადებები შეიძლება განცხადებება დარჩეს. ახლა მოდით პირდაპირ ვთქვათ, ქართულ ოცნებას არც ისე ბევრი დრო აქვს იმისათვის, რომ მასე გულაყრილი და მასე განაწყენებული თუ იმედგაცრუებული ამორჩეველი დაარწმუნოს იმაში, რომ მან მიიღო ეს გაფრთხილება, მან აღიქვა ეს გზავნილი და სწორად აღიქვა და არა მხოლოდ აღიქვა, არამედ დაიწყო მოქმედება. აი ეს არის მთავარი, იმიტომ ხალხი ელოდება ქართული ოცნებისგან უკვე რამდენი წელია, არა მხოლოდ იმის განცხადებას, აი კი ბატონო ჩვენ ეს გავიგეთ და ამას გავაკეთებ, არამედ კონკრეტულ საქმეებს. მაგალითად ახლა მე პირადად ქართული ოცნების ადგილზე რო ვიყო, მოვახდენდი რეაგირებას იმ ვთქვათ რეპორტაჟებზე, რომელიც გავიდა ამ პოლიტიკური პარტიის მისი მთავრობის მაღალჩინოსნების ქონებაზე. ახლა ამ ხრივ ძალიან კარგი ვთქვათ მაგალითი და მისცა გიორგი კვირიკაშვილმა, რომელმაც დაუყოვნებლივ საჯაროდ გააკეთა განცხადება და განმარტება იმის თაობაზე, თუ საიდან მოდის იმისი ქონება და შესაბამისად ჯერ დაამტკიცა ის, რომ რუსთავი ცურობდა ამის თაობაზე, რომ მას სახლი თუ სასახლე არ აიშენა პრემიერობის დროს, არამედ მაშინ, როდესაც ის იყო ბიზნესში, იყო ბანკის მმართველი და ჰქონდა როგორც დიდი შემოსავალი და შეეძლო საკუთარ თავისთვის მიეცა ამის უმფლება, მაგრამ რაც თავარია, მან საკუთარ და მიუხედავად იმისა, რომ ის უკვე აღარ არის პოლიტიკურ თანამდებობაზე, ანგარის ვალდებულად იგრძნო საზოგადოების წინაშე, რომ ეს განმარტება გააკეთებინა. რატომ არ გგრძნობენ საკუთარ თავს ანგარის ვალდებულად საზოგადოების წინაშე ის ხალხი, ვინც წესით დღეს არის ოფიციალურ თანამდებობაზე და ვალდებულია, რომ ასეთი ანგარის ვალდებულება ქონდეს. აი ეს არის საქმე. მეორე საკითხი, ეს არის თუნდაც იმ კითხვებზე პასუხის გაცემა, რომელიც ჯერ კიდევ პასუხ გაუცემელია. თუნდაც ავიღოთ იგივე ფარცხალაძის თან დაკავშირებული აქვე საქმეები, ხო? არც გამოძიება არის აქვე დასრულებული იმ ცნობილ ინციდენტზე, არც იმაზე არის დასრულებული გამოძიება თუ ან თქვა კითხვებზე არ არის პასუხი გაცემული თუ საიდან შეიძინა მან ჩვეულებრივმა რიგითმა აქვე მოხელებმა ასეთი ქონება, ხო? გასაგებია, რომ
ასეთი აგ სოლიდური ქონება ასე ხარიდან არ ვარდება. ნუ გარდა ამისა, კიდე ბევრი კითხვებზეა პასუხი გასაცე, მაგალითად, აი ხლა უფრო ესეთ მნიშვნელოვან საქმეს დაუბრუნდეთ. ფინანსთა სამინისტრომ განაცხადა ამას წინათ, რომ ინფრასტრუქტურული პროექტების შესრულებაში არის ჩამორჩენა, რომ აუთვისებელი არის სადაც 800 მილიონ ლარამდე. და ჩვენ მოვისმინეთ ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სააგენტოს მინისტრის მოადგილის აბსოლუტურად არა ადეკვატური გამარტება ამის თაობაზე. რატომ არის ის, რომ აი აქ მთავრდება თითქმის წელიწადი და რჩება ასეთი თანხა აუთვისებელი. ეს ხომ არის ცუდი მენეჯმენტის საქმის შედეგი. ამაზე რა თქმა უნდა ამ კითხვაზე პასუხი უნდა გაეცეს. ან არასორი დაგეგმვა. დიახ, აქ დაგეგმვა ეს არის მენეჯმენტის საქმის შემადგენელი კომპონენტი. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ რომ დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას, მე ხა ეს კონკრეტული მაგალითები იმიტომ მოვიყვანე, რომ აი ეს და კიდევ არაერთი ასეთი კონკრეტული შემთხვევა არის ის, რაც იწვევს მოსახლეობაში უკმაყოფილებას და თქვათ მწვავე კითხვებს და შესაბამისად ხელისუფლება ისმენს თუ დაანახოს აქ მოსახლეობას დღეს აი მოკლე დროში რაც დარჩა აქ მეორე ტურამდე რომ მან დაიწყო სწორი ნაბიჯების გადადგმა რომ მოსახლეობა ეს დაიჯეროს და ირწმუნოს. გასაგებია და მინიმუმ იმას მიაღწიოს რომ აქტივობა იყოს უფრო მაღალი ვიდრე ახლა. რაც შეეხება აქტივობას მე როდესაც არჩევნები დაიწყო, ანუ ხმის პროცესი მე კითხეს ამის თაობაზე და მე ვუყუთხარი რომ დღეს არის ის დღე, როდესაც ჩვენ ყველანი ვარ დამოკიდებული ისი უდიდებულესობა ჩვენი ხალხის განწყობაზე. რა განწყობაზეც იქნება ხალხი და არჩევნებსაც გააკეთებს, ისეთი იქნება შედეგი. ხალხმა გააკეთა ასეთი არჩევანი და მოგცა ასეთი შედეგი. მეორე მხრივ ეს შედეგი იმაზეც მეტყველებს, რომ გარკვეული ტიპის ნიჰილიზმი აქვს მოსახლეობაზე და ამიტომაც ამას არჩევნებამდე აჩვენებდა ყველა სოციოლოგიური გამოკითხვა ბოლოს და ბოლოს აგე NDIS ბოლო გამოკითხვაში 74%-მა თითქმის არის ცუდად ვისთვის მიეცახმა, ანუ არ ხონდა გამოკვეთილი პოლიტიკური პრეფერენცია. გასაგებია. საშუალო ციფრი არის სადღაც 40-55% და ეს არის ის ხალხი, ვინც ელოდება პოლიტიკურ ასპარეზზე რაღაცა ახალი ალტერნატიული მესამე ძალის გამოჩენას, რომელიც არადარგვეღირს. უფრო ჯანსაღი ყველა აქ მიმართულებით ვიდრე არსებული პოლიტიკური კლასი. მესამე მიმართულება ჩვენთვის მუდმივი პრობლემაა, ჩვენ ყოველთვის ორ შორის საბოლოოდ ორ სხვადასხვა კონტრასტულად განსხვავებულ შორის ვაკეთებთ აქცენტს, მესამეს ვერ ვეღირსეთ ასე ვთქვათ. ახლა სარეკლამო პაუზა არის რადიო იმედის საღამოს ეთერში და რამდენიმე წუთში კვლავ განვაგრძობთ დიალოგს ბატონ ზაალ ანჯაფარიძესთან ერთად ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურს ვაფასებთ. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად. გრძელდება რადიო იმედის საღამოს ეთერი და როგორც უკვე დაგკვირდით საინფორმაციო გამოშვების დასაწყისამდე და როგორც უკვე ვინც უკვე გვისმენდით ჩვენ 20 საათიანი საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ ჩვენ უკვე ვსაუბრობთ ზაალ ანჯაფარიძესთან და ექსპერტთან ერთად ვცდილობთ მიმოვიხილოთ საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური, შევაფასოთ იგი. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ზოგადი მიმოხილვა გავაკეთეთ, ასე ვთქვათ და უფრო მართველი პარტიის კუთხით შევხედეთ ამ არჩევნების შედეგებს. ახლა კი ცოტა მეტი ყურადღება დაუთმოთ თქვათ ოპოზიციურ პარტიას. თქვენ ძალიან საინტერესო რამ აღნიშნეთ, რომ მესამე ძალის თვალსაზრისით არანაირი არჩევანი აღარ დავრჩა, ისევ საბოლოოდ მეორე ტურში, ლოგიკურია რომ ორი კანდიდატია, მაგრამ ისევ ლაიტმოტივად გაზრდებდა მთელ ამ არჩევნებს, რომ ისევ ორ მიმართულებას, ორ პოლის შორის ვაკეთებთ არჩევანს, მიუხედავად იმისა, რომ იქ იყო რამდენიმე ისეთი კანდიდატი, რომლებსაც საკმაოდ ორიგინალური და არასტანდარტული მიმართულებით ჰქონდათ თავისი პოლიტიკური ხედვები, ასე ვთქვათ, გაცხადებული და ასე შემდეგ. თქვენი შეფასება და აზრი როგორია? მაგალითად ის რომ პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე დავით ბაქრაძე თალკე პარტიის
კანდიდატი იყო იმ პარტიისა, რომელთა აბსოლუტური ნაწილი მანამდე ნაციონალურ მოძრაობაში იყო. და მეორე ფლანგი, სადაც ბატონი გრიგოლ ვაშაძე იყო წარდგენილი და აქაც 100%-ით იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც მანამდე ნაციონალურ მოძრაობაში იმყოფებოდნენ და ახლაც ამ პარტიას წარმოადგენენ. ეს ხომ არ იყო ერთგვარი ტაქტიკა იმისთვის, რომ მაგალითად პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის მსგავსი ტიპაჟისთვის, რომელიც არ არის ისე თქვათ აგრესიული ან განსაკუთრებულად ქარიზმატული, ის ყოველთვის დახვეწილი მანერებით საუბრობს, მშვიდად და მსგავსი ტიპის მანერა აქვს და იმ ამორჩევლისთვის, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია სწორედ აი ასეთი პერსონა, ხმები წავიდა იქით და ჩამოერთვა იმ ადამიანს, რომელიც მართველი პარტიის მიერ იყო მხარდაჭერილი და მეორე ფლანგზე იყო ქარიზმატული, მკვეთრი განცხადებებით გამორჩეული, ჩემი აზრით გარკვეულწილად ცოტა გარდასახული ბატონ გრიგოლ ვაშაძე, რომელიც ამ მიმართულებითაც გამოჩნდა მანამდე, ასე ვთქვათ, დიპლომატიური თვალსაზრისით იგი ცოტა არ იყოს სხვანაირი იყო და მან გამოავლინა ეს შესაძლებლობები და მოახდინა ხალხზე, ასე ვთქვათ, თავისი მოახერხა ხალხამდე აზრის მიტანა და აი ამ ურთიერთობის და კომუნიკაციის აწყობა. და როგორც კი დასრულდა არჩევნების პირველი ტური, მეორე ტურის დასაწყისში ბატონმა გიგაბოკერიამ გააკეთა თუ არ ვცდები განცხადება, რომ თუ არ ვცდები, რომ ისინი მხარს დაუჭერენ ბატონ გრიგოლ ვაშაძეს უკვე მეორე ტურში. და ეს ხმები, რომელიც მანამდე ასე ვთქვათ, გაყოფილი იყო თემატურად, გარკვეული თემატიკისა და მოთხოვნების მქონე აუდიტორიისთვის, ახლა უკვე ერთ ყულაბაში გაერთიანდება მეორე ტურში ნაციონალურ მოძრაობის სასარგებლოდ. იყო თუ არა სტრატეგიულად დაგეგმილი თუ ეს უბრალოდ ბუნებრივად დაწყობილი პროცესი იყო? მე არ გონია, რომ ეს ბუნებრივად აწყობილი პროცესი იყო და არც ის გონია, რომ რაც მათ შორის სტრატეგიული გარიგება იყო, თუმცა ოფიციალურად, რა თქმა უნდა, შეთანხმება არსებობდა, რომელიც მათ გააფორმეს ევროპის სახალხო პარტიის შუამავლობით, რომ ერთგვარი თავდაუსხმელობის ფაქტი თუ შეიძლება ასე ეწოდოს, რომ ისინი არჩევნებში, თქვათ, ერთმანეთს მხარს დაუჭერდნენ, ან ერთმანეთს თავს არ დაესხმებოდნენ და ერთმანეთის არჩევნო კამპანიაში ხელს არ შეუშვდნენ. მაგრამ საქმე ეს არის, რომ ნახოთ ესე იგი შედეგები, თუ რამდენი ხმა მიიღო რაოდენობრივად დავით ბაგრაძემ და რამდენი მიიღო გრიგოლ ვაშაძემ, ეს დაახლოებით ეს სუმარ ჯამურად ეს არის ის ხმები, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღო საპარლამენტო არჩევნები და შეიძლება ცოტა ნაკლები იმაზეც კი არ გამოვრიცხავ იმას, რომ თქვათ დავით ბაქრაძესთან წასულიყო ძალიან მცირე რაოდენობა იმ ამორჩევლისა, რომელიც თქვათ განაწყენდა ქართულ ოცნებაზე, არ მოსწონდა თქვათ ნაციონალური მოძრაობა და ბაქრაძეში დაინახა რაღაცა უფრო ესე თქვათ განწმენდილი თუ შეიძლება ასე თქვათ კათარზის გამოვლილი უფრო ესე რბილი ლიდერი და ისა მასმა, მაგრამ როგორც ჩანს როგორც წესი მე მგონი გვაჩვენებს ჩვენ ბოლო პერიოდის არჩევნები, რომ ჩვენთან უფრო ქარიზმატული მკვეთრი განცხადებების გამკეთებელი და უფრო განსაკუთრებულად აქტიური ლიდერები უფრო ფასობენ ხოლმე ამ მრჩევლებს. როგორ არის ამას ჩემი დაკვირვებით აქვს ერთგვარი ციკლური ხასიათი. დააკვირდით მაგალითად რომ უკან გადავახოთ ქრონოლოგიურად მოვლენები 90-იან წლებში ქართულმა ხალხმა ერთჩა ქარიზმატული ლიდერი ზევად გამსახურდია, რომელიც ქარიზმა მას ძალიან მალე მობეზრდა და შემდეგ არჩევანი გააკეთა ოპოზიციით ჭუადამჯდარ სოლიდურ ლიდერ ედუარდ შევარდნაძეზე. ედუარდ შევარდნაძის მერე 97%-იანი თქვათ დობის მანდატით ხელისუფლებაში მოიყვანა სუპერ ქარიზმატული მიხეილ სააკაშვილი, რომლის ქარიზმა მას ასე თქვა რაღაც 4-5 წელიწადი იცოცხლა და შემდეგ მათ არჩევანი გააკეთეს სრულად მის ანტიპოდ ბიძინა ივანიშვილზე. ახლა დადგა თუ არა ახლა ქარიზმული ლიდერის მოთხოვნის პერიოდი, მე ვერ გეტყვით აქ. ნუ გასაგებია ამ ქრონოლოგიის მოსაზრისით. გასაგებია. ასე რომ შევაჯამოთ ესე იგი ნათქვამი, ვფიქრობ რომ თავად ქართული
ოცნება და ნაციონალური მოძრაობა აკეთებდნენ ყველაფერს და გააკეთებენ ალბათ საომალოდ რომ ასპარეზზე არ გამოჩნდეს ძლიერი კონკურენტუნარიანი მესამე პოლიტიკური ძალა და რატომ? იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ბოლო დრომდე აწყობდა ოპონენტის როლში დისკრედიტირებული ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ იმედი ჰქონდა რომ ის ვერასოდეს საქმიან გაზგერდებოდა ისე რომ ისთვის სერიოზული კონკურენცია გაეწემრა როგორც ჩანს საქმიან შეცდა არჩევანში თუნდაც გათლებში უკაცრავად და შესაბამისად ნაციონალურ მოძრაობასაც სურდა რომ ის მუდმივად ყოფილიყო მეორე ოპოზიციური ძალის და ქვეყანაში გავლენით მეორე პოლიტიკური ძალის როლში. შესაბამისად არც ერთ მათგანს არ აწყობს იმაზე რომ ის რომ ასპარეზზე გამოვიდეს რაღაც კიდევ ერთი ძლიერი ქარიზმული და ხალხის ნდობით მაღალნდობით მოსარგებლე ლიდერი. და ახლა მართლაც ის ფრაზა მოვა ალბათ მოქმედებაში რომელიც თქვენ ახსენეთ ვინ გადაწევს მოახერხებს თავისკენ ბაგირის გადაწევას. ჩვენ სანამ თქვენთან დიალოგს დავიწყებდით პირდაპირ ეთერში გავესაუბრეთ მართველი პარტიის წარმომადგენელს ბატონ რატი იონათამიშვილს და მან ჩვენთან დიალოგის დასასრულს თქვა შემდეგი ფრაზა რომ ნაციონალური მოძრაობის არჩევი ჩვენ ბრუნდებით წარსულს და მართველი პარტიისთვის ხმის მიცემით მომავალს ეს იყო მისი ასე ვთქვათ შეფასებითი პათოსი და გამოდის რომ ჩვენ ისევ ეს ტრადიციულ კლასიკური არჩევანის გაკეთება გვიწევს. მე მინდა თქვენ ყურადღებას შევაჩერო ბატონო იონათამიშვილის რომელსაც მე სხვადასხვა პირადად ვიცნობ ბოლო ფრაზაზე მომავალს, მაგრამ რა მომავალს? რა მომავალი შესთავაზა საზოგადოებას ქართულმა ოცნებამ? აი სწორედ აქეთკენ მიმყავდა კითხვა თქვენი აზრით რა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აი ამ მოკლე დროში შეუძლია მოასწროს მართლმა პარტიამ და ნაციონალურ ოპოზიციამ ნაციონალური პარტიის სახით იმისთვის რომ მათ მეორე ტურამდე თავისკენ მოახერხონ ამ მრჩეველთაგან სავარაუდოდ აი როგორც გითხარით ქართულ ოცნებას თქვა ბევრის გაკეთების დრო არ დარჩა ხა ილუზია იმაზე ფიქრი ხა ქართული ოცნება დარჩენილ რაღაცა თქვენ ახევარში რაღაც ესეთი რადიკალურ და კარდინალურ ცვლილებას მოახდენს რომ თქვა მოსახლეობა ამას თავის თავზე იგრძნობს. ერთადერთი რაც მას შეუძლია გააკეთო ჩემი გადმოსახედიდან ის რომ უბრალოდ დაანახოს მოსახლეობას და აგგზნობინოს რომ ის იწყებს სწორი მიმართულებით სიარულს რომ აი ეს დაწყებული მოძრაობა უახლოეს ხანში გამოიღებს მოსახლეობისთვის სასიკეთო შედეგს. ადგენა სამართლიანობა რომ ის ხალხი ვინც თქვა იქ ბოროტად იყენებს ხელისუფლებას ძალაუფლებას იქნებია დაჟილი რომ აქ ზადასარალიდის შულის კლუბის საქმეზე დადგება აქ სამართლიანი განაჩენი კიდე ბევრ აქ გახმაურებულ საქმეზე იქნება სამართლიანი განაჩენი კითხვები მოიხსნება სხვადასხვა აქ რეზონანსულ საქმეებზე რომ შეიძლება ის პოლიტიკა რომელიც ახლა თუ მიაქცევთ ყოველდღე ბიძინა ივანიშვილი საუბრობდა იმაზე რომ აი კვირიკაშვილის მიერ შემუშავებულმა ეკონომიკური პოლიტიკა გაზარდა წნეხი ბიზნესზე და რამაც გამოიწვევს ფასების ზრდა და ასე შემდეგ. ხო აი ამ კუთხითაც თუ იქნება გადახედილი რაღაც კანონებით ესეც უკვე იქნება პლუსი. იგივე თქვა კანაფის კულტივაციის საქმეს საკითხი, რომელმაც ასეთი ვნებათა ხელობა გამოიწვია და რომელიც ასე ისევ ღიად არის დატოვებული, არავინ არ იცის. ანუ ამოქმედება თუ არა? პარტია ამბობს რომ ჩვენ ამ კანონპროექტს არ გამოვიწვევთ და აქ მოსახლეობასთან ახსნა გამარტივებას ჩავატარებთ. ანუ ბევრი საკითხი არის ისეთი, რაზედაც აი მართლ პარტიას შეუძლია მოსახლეობას დაანახოს, რომ მან ეს საკითხები მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე აქ გადაწყვეტა და შემდეგ უკვე თუ აქ მისი კანდიდატი იქნება არჩეული, ის ამას მიიღოს ბოლომდე. მოკლედ მართლ პარტიას აქვს იმის საშუალება რომ ღიად დარჩენილი კითხვები და საქმეებს წერტილი დაუსვას ან წერტილისკენ მიმავალი მკვეთრი გადანაბიჯები გადადგას. და კიდევ ერთი საკითხი რომელიც მე აუცილებლად მიმაჩნია, იმიტომ რომ სხვანაირად ალბათ მოსახლეობას ვერ ექნება მაღალი ნდობა აქ დაპირების მიმართ, ეს არის ნელ-ნელა საკადრო ცვლილებების საქმე დაწყება მართული გუნდში, მართული გუნდის გადახალისება.
იმიტომ რომ ის ფიგურები, რომლებიც დღეს არიან და წარმოადგენენ ქართული ოცნების სახეს, ჩემი აზრით და ფიქრობ მარტო არ უნდა ვიყო ამაში მოსახლეობის თქვათ მანდამაც მაღალი ნდობით და პატივისცემით არ სარგებლობენ. გასაგებია. და რა ნაბიჯები უნდა გადადგას ოპოზიციურმა პარტიამ, ნაციონალურმა პარტიამ იმისთვის, რომ საბოლოოდ მეორე ტურში მისმა კანდიდატმა მოახერხოს გამარჯვება. ქართული ანდაზა რომ ვიხმაროთ, როგორც ვიტყვა, აქ ეს ჭედერკინას ამცხელიო. ხო იცით? ანდაზა, დაახლოებით ახლა ამ პრინციპი იმოქმედებენ, რომ მაქსიმალურად ესე იგი მოახდინო თავიანთი ელექტორატის მობილიზება, დაიმატონა ახალი მოკავშირეები, ახლა მათ მხარეს არის უკვე მე ხა არ ვიცი ზუსტად ევროპული საქართველოს რამდენი ამორჩეული წავა არჩევნებზე და მისცემს სხვას აქ ვაშაძეს, მაგრამ ნუ იმის ნახევარიც რო წავიდეს, თქვა რაც წავიდა ესეც უკვე სერიოზული შენაძენი იქნება. ხა რესპუბლიკური პარტიას მართალია ხა ბევრი ელექტორატი არ აყავს, მაგრამ ნუ მაინც მისი მხარდაჭერაც რაღაც გარკვეული შენაძენი არის. აი ამ ლოგიკით ვინ შეიძლება იყოს სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერა იმ კანდიდატების ვინც დამარცხდა. კიდე რამდენიმე ოპოზიციური პარტია მოუწოდებს თავის ამორჩევას, რომ ოპოზიციის ერთიან კანდიდატს დაუჭიროს ხარ. ანუ აი ესეთი რესურსებით სავარაუდოდ შეიძლება ნაცმოძრაობა და თქვა მისრიგული გაერთიანებული მის პატარ-პატარა სატელიტი პარტიები, რომ მოახდინონ ეს კონსოლიდაცია მათი ამორჩევლის და რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, ნუ ფაქტურად ქართული ოცნება რჩება მისი საკუთარი ელექტორატის ადმინისტრაციული რესურსის და სავარაუდოდ თუ კი მოახერხა ამ რა ქვია მერყევი ამორჩევლის ფონზე და შესაძლოა რამდენიმე პოლიტიკურმა პარტიამ მას ღია თუ ფარულად მისცეს თქვა ხარდაჭერა ამ არჩევნებში. მოგლეთ, დიდი მადლობა. აი ამ საინტერესო დიალოგისთვის. ფაქტია რომ ჩვენ ვართ მოქალაქეების მიერ არჩეული ბოლო პრეზიდენტის საარჩევნო ეპოპეის მეორე ეტაპს უახლოვდებით. პირველივე ტურში ეს ამბავი არ გადაწყდა და ამ თვალსაზრისით მე მგონი დემოკრატიული შედეგი გვაქვს ქვეყანაში და მეორეს მხრივ ცუდია ის რომ აქტივობა იყო აი ასეთი დაბალი, ესეც ბევრი რამის მაჩვენებელია. და ესეც უნდა იყოს მკვეთრი სიგნალი როგორც მართველი პარტიისთვის, ასევე ალბათ არანაკლებ ოპოზიციური პარტიისთვისაც. რა არის ახლა რო შევადაროთ ევროპულ ქვეყნებში არსებულ ამორჩევათა აქტივობას, მანდამაინც თქვა ვერ საწუწუნო არაფერი გვაქვს. მე უბრალოდ ჩვენი ბოლო პერიოდის არჩევნების ფონზე ვამბობ ამ ყველაფერს. დიდი მადლობა ექსპერტი ბატონი ზაალ ანჯაფარიძე იმყოფებოდა ჩვენთან რადიო იმედის სტუდიაში და მასთან ერთად შევაფასეთ საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური. დიდი მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ერთად და მე მინდა რადიო მსმენელს უთხრა რომ ბატონი ზაალი აქედან მოგვიანებით გადაინაცვლეს ტელე იმედის სტუდიაში, სადაც დღეს 22 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ეთერში გავა გადაცემა პირისპირ ჭიხლაძესთან ერთად და სწორედ ამ გადაცემაში მიიღეს ბატონი ზაალი მონაწილეობას და ამ ყველაფერს ვამბობ იმისთვის რომ რადიო მსმენელს უთხრა რომ 22 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ისინი ვინც ვერ მოახერხებენ ტელეეკრანის თვის ყურადღების მიპყრობას და ტელევიზორის სფეროს, მათ შეუძლიათ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში მოისმინონ გადაცემა პირისპირ 22 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. რადიო იმედის საღამოს ეთერი კი გრძელდება 21 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგაც. და საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად.